პირველ რიგში იმ ბიჭებზე გვეფიქრება ყველას, ხო და მეც ჩამომიყალიბდა მეგობრობა ამ ხალხთან და მარტო პროტესტში აღარ ხვდებოდით უკვე ერთმანეთს. და ყველაზე მეტად გული რაზე მწყდება, რომ აგერ მათი დედები, მათი ნათესავები ტირიან დღეს და განიცდიან რა და პირველ რიგში ანუ მათ მშობლებს მადლობა უნდა უთხრათ მართლა რომ ასეთი ბიჭები გაზარდეს, იმიტომ რომ იმის გაზდას, გაიგე, ტრაქტორით რომ მოდის ამ დროს ბიჭები რომ დაჭერილები არიან და გათხრა რო უნდა და რო ვერ ვაკავებთ მთელი ქალაქი იმის გაზდას არაფერი არ უნდა, კიდე მცენარე გაგიზდია იმაში ქოთანში და კიდე ეგეთი ტიპი გაგიზდია რა. მადლობა თქვენ რომ ასეთი სამაგალითო ბიჭები გაუზარდეთ ამ ქალაქს და ამ ქვეყანას მთლიანად მშრომელებს ამ ქვეყანაში რა. ქალბატონმა მაკამ თქვა რომ თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა არის ხალხო ეს აქ რაც ხდება რა. აქ მარტო ჭიათურაზე არ არის რა საუბარი, აქ არის მთლიანად მუშათა კლასზე არის საუბარი. აი ტყიბულელის ესე იგი წერილი რო წაიკითხეს, აი რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ რა, შეიძლება არ იცოდეთ რა რაღაცეები რა. თითქოს ციხიდან იყო მოწერილი, ხო აი ესეთი მდგომარეობა. ტყიბულელებო, მინდა მოგმართოთ რომ უეჭველი ერთად გავიმარჯვებთ ხალხო, იმედიანად იყავით არ შეგეშინდეთ არაფერს. ანუ განწირულები ვართ ყველა ერთად რა, სახელოვანი გამარჯვებისთვის. აი ამაცე რა. არც რუსული კაპიტალი, არც ჩინური კაპიტალი, არც ევროპული კაპიტალი, არც ამერიკული კაპიტალი რა ვერ გაიმარჯვებს ამ ხალხის ერთობაზე. მეორე ხა აი ტყიბულის მაგალითი ესეთი არის. კაზრეთის მაგალითი აგერ ვიყავი და სულ ვიმეორებ ამ მაგალითს ხალხო რომ მოგიყვეთ. რო ჩავედი აგერ ონლაინ მედია მაუწყებლის ჟურნალისტებთან ერთად ერთ-ერთმა ქალბატონმა გვითხრა რომ შვილებო წადი თუ აქედანო ამბავს უკითხულობდით რომ რა ხდება. წადი თუ აქედანო თორე ბინებს ჩამოგართმევენ თბილისში რა. ანუ შიშის დონეზე დაფიქრდით, ესე იგი ჩვენზე რა შეეშინდა, ანუ მოხუცებულ ასაკოვან ქალს შეეშინდა რომ ჩვენ ახლა იმის გამო რომ კაზრეთში ამბის გასარკვევად ჩავედით, თბილისში წაგვართმევენ ბინებს. ნუ დაუჯერებელი სიტუაცია არის რა. რაღა შორს წავიდე თბილისში იყო აგერ ევოლუშენის გაფიცვა იყო, ხო და აგერ ხო ტრაქტორებით არიან მომდგარები და გასაკავებელი ყავს ეს ხალხი, ხო? ვიყავი იმ გაფიცვას ვესწრებოდი და ერთი შეხედვით რო შეხედავ თავისუფალ ახალგაზრდებს ასაც ეძახიან დღეს თავისი ვიზუალით. მონური მენტალიტეტია ხალხო ბევრს. ანუ მათი თანამშრომლები გაფიცულები არიან, როგორ შენ არ გინდა რომ 200 ლარით მეტი მოგიმატონ ხელფასი? შენ არ გაყდება წამლის ფული, შენ ოჯახს არ უწევს. იჯდნენ ჯაჭვში ესე იგი რომ არ შეეშვათ ესენი რომ იმათ არ ემუშავოთ. თავზე აბიჯებდნენ ხალხო. შეურაცხყოფებს აყენებდნენ. ამას თვალი არ უნდა გაუსწოროთ. ქართველები ვართ ესეთ მდგომარეობაში, არ არის? ჩვენ ვართ, ხო? ანუ ქართველები, აი ხა ვინც ვართ, აი ესეთები ვართ რა და წარმოიდგინე რომ ანუ აი ეს ასეთ გასაჭირში ვართ ჩვენ რა და აი ასეთი ხალხით ვართ გარშემორტყმულები, რომლებსაც ამ ერთობას უყურებენ როგორ იცი აგდებულად უყურებენ სინამდვილეში ხალხო. ანუ უყურებენ რომ ეხა მუშამ რა უნდა შეცვალოს, მაღაროელმა რა უნდა შეცვალოს, ამან რა უნდა შეცვალოს. ეს ქვეყანა არის ესე იგი ვისი ამ ბატონების არის ეს ქვეყანა რა. ეს ქვეყანა არის იმ ბიზნესების, რომლებიც აფინანსებენ აი ამ პოლიტიკას. და არავის არ აწყობს ესე იგი რომ მუშამ შრომელმა თავი აწიოს. რატო დაიჭირეს ეს ბიჭები? ეს ბიჭები არიან პირველი პოლიტპატიმრები. რატო? იმიტომ რომ ამ პოლიტიკასთან წინააღმდეგობისთვის დაიჭირეს. ხო ვიცით რომ ის თენგო საერთოდ იქ არ ყოფილა ხალხო ეს ჭუბი რომ მოხდა, ხო? ხო ვიცით მეორე იქ არ ყოფილა საერთოდ. ხო და შელაპარაკება რაზე მოხდა? როგორც აგერ ბალტისკანიაში მივიდნენ და შეურაცხყოფები მიაყენეს. გავიხსენოთ ეხლა პროფკავშირმა რა გააკეთა, იქ ვიყავი მე თვითონ, ხო? ეხლა იქ რომ ვიღაცა ჩვენ ანუ ხელი მოგვექნია, ესე იგი ციხეს დაგვაშენებდნენ თავზე და გვაგინებდნენ, ესე იგი მთელი პროფკავშირი იდგა იქ ორგანიზებულად და გვაგინებდნენ ანუ აქეთ. აი წარმოიდგინეთ, აი ესეთი სიტუაცია არის შექმნილი რა. ამიტომ აი ეს არის მაგალითი რა, ამას უნდა მოეჭიდოს მთელი საქართველოს სინამდვილეში და ამიტომ თქვენ აქ მარტო თქვენსაზე კი არ არის და მარტო ქალაქ ჭიათურაზე კი არ არის. ის იმ ტყიბულის გაცოცხლებაზეც არის საუბარი, იმ ზესტაფონის გაცოცხლებაზეც არის და მთელი საქართველოს გაცოცხლებაზეა საუბარი რა. ერთსაც ვიტყვი რა და აი ვუყურებდი ესე იგი და წინა დღეს ვუყურებდი ჩემს ნათესავებთან ერთად
TV იმედს და პოზიტივის მომხრეები არიან ამ თავრობის და უყურებდი რა ეს რაღაცა მაგალითად რომ ესე იგი ვიცი რომ ტარიელი უნდა დაიჭირო რა იმიტომ რომ გამოაცხადეს ანუ სანამ ბიჭებს დაიჭერდნენ ანუ წინა დღეს უკვე გამოცხადებული იყო იმიტომ რომ ტარიელი გამოცხადებული იყო როგორც საბოტაჟის მომწყობი რაღაცა ნაცებთან დაკავშირებული ვიღაცა მანიაკი რაღაცა ის და ესე იგი დაჭერა გინდა შენ იმ კაცის ხო ხო და არ უნდა დაუთმოთ ხალხო ეს ბიჭები ჩვენ ანუ არც ვინც დაჭერილები არიან და არც ტარიელი იმიტომ რომ ტარიელისნაირი თუ არ იქნება და თენგოსნაირი თუ არ იქნება და ამ ბიჭებისნაირი თუ არ იქნება მე ანუ დაგფანტავენ ამათ ხო მესიჯს გიგზავნიან ყველას თქვენ რომ თავს ვინც აწევთ აი ესე მოვალთ და ჩაგიკაკუნებთ აი ესე მოვალთ წავალთ და დაგიჭერთ დაგაშინებთ აი ამას გავაკეთებთ და რა არის აქ გადაწყვეტილი არის ეგ სადაც მოუნდება მილიარდერებს ერთგან ჰესი უნდა აშენონ მეორეგან აგერ ქალაქი ჭიათურა უნდა ამოთხარონ ვისა იქ აბუდაბიდან ინვესტიცია შემოვიდა იქ დასავლეთიდან შემოვა აღმოსავლეთიდან შემოვა აგერ რუსი მოგვიყვანეს მაგრად ცუდად მომხდა თვალში ტყიბულელები იძახდნენ ესე ნიპალოჟინა აი ესე გვეუბნებაო რა და მართლა გამახსენდა საქართველოს ჩვენ სხვანაირი განცდები გვიჩნდება ასეთი რაღაცეების ანუ ჩამოდის ვიღაცა ოლიგარქი და თითის ქნევით ელაპარაკება ესე იგი ქართულ მუშებს რომ თქვენ ქვეყანაში აი ესე ანუ აღარ ხართ რა უფროსები და მე როგორც გადაგიწყვიტავთ ისე იქნება რა ხო და ერთი რაღაცა ხალხო რა ეს ბატონები ერთი უნდა გვახსოვდეს აი მშრომელთა დღე არის რა ჩვენ აი ნებისმიერს რა გინდა მიშა იყოს გინდა ბიძინა იყოს გინდა გრიშა იყოს გინდა აი შენი სახლის ქვევით ოქროს რო აღმოაჩენე იმიტომ არიან ისინი მიშა და ბიძინა რომ მოვა და ამოგთხრის აი ბავშვებიანად ამოგთხრის რა თუ მაგას ჭირდება რა თუ იქ 100 მილიონია მაგას ამოსაღები აი მაგითი მიაღწიეს მაგათმა იმას რაზეც მიღწეული აქვს რა არ გჯეროდეთ ხალხო რომ ეს ხალხია იამათ სუვერენიტეტი და თავისი ინტერესები რაში წარმოუდგენია რომ ეს ნიშნავს იმას თვითონ როგორც გადაწყვეტენ აქ კაპიტალისტები ქვეყანაში უნდა განვითარდეს კაზინო უნდა განვითარდეს ის უნდა განვითარდეს იმას კი არ ნიშნავს რომ მუშათა კლასის სუვერენიტეტს კი არ ნიშნავს რომ ჩვენ როგორც გადავწყვეტთ ქართველები ისე იყოს არა ინვესტორები როგორც გადაწყვეტენ და აგერ ჩვენი მთავრობა როგორც გადაწყვეტს ეს ესენი არიან ხვალ ვიღაცა სხვა იქნება რა მნიშვნელობა ისე უნდა იყოს და ჩვენ აქ რეალური სუვერენიტეტი უნდა დავიბრუნოთ ხალხო რომ სუვერენიტეტი იმას ნიშნავს რომ თქვენ როგორც გინდათ აი ისე უნდა იყოს ეს ქვეყანა მოწყობილ და არა როგორც ფულიანებს უნდათ რა გაუმარჯოს მოკლედ მშრომელებს გაუმარჯოს ჭიათურას რა მე თუ რაღაცა შემილია ჩემი სიტყვის თქმით ჩემი აქ დგომით ხო ბოლომდე ეს ბიჭები არ უნდა გავატანოთ როგორ შეიძლება რომ ესე იგი ხალხი იქ არ იყო პოლიტპატიმრები არიან რა ხალხი იქ არ იყო და 6-დან 8 წლამდე აძლევენ კაცი იმითი მაჩეტეთით შეხაობდა ბალდაში ის გამოუშვეს ესე იგი ვიღაცები დარბიან ნიღბებით ქუჩაში და ვინ არიან კაცი შვილმა არ იცის და ხალხს ცემაში კლავენ ისინი არ ვიცით ვინ არიან დასაჭერი არის თენგო გვერესიანი და მერაბ სარალიძე რატო არის დასაჭერი იმიტომ რომ პოლიტიკას ეწინააღმდეგება რა პოლიტიკას ეწინააღმდეგება ძილის გამოთხრას ეწინააღმდეგება აი ამას ეწინააღმდეგება რომ კანიონები და ისინი გამოთხარონ ქალაქები დაანგრიონ მუშებს გადაუხადონ 300 ლარი და ესეთი ქვეყანა რო ვიყოთ რა გაუმარჯოს მოკლედ მშრომელებს გაუმარჯოს ჭიათურას თქვენს ერთობას გაუმარჯოს მაგალითი ხართ ხალხო ყველასთვის რა მაგალითი ხართ ეს ნაცკოცობა არის გაიგე ორივე აი შეიძლება უკეთესი სახელის მოფიქრება შეიძლება ამისთვის გაიგე მაგრამ აი ესე ჯერჯერობით უკეთეს ვერ ვიფიქრებ რა აი ეს არის მოსაშლელი ამათი შეკვეთილი პოლიტიკა არის ხალხო მთლიანად მოსაშლელი და ჩვენი შეკვეთილი პოლიტიკა უნდა გავიდეს ჩვენი რა მასწავლებლებს კიდე დღეს ანუ პოსტი ვნახე რომ ბავშვებიო სკოლაში არ წავიდნენ რომ მასწავლებლებს შრომელთა დღე არის და დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ სოლიდარობისთვის მე თვითონაც მასწავლებელი ვარ სკოლაში და დიდ მადლობას გიხდით ხალხო აი ეს არის მაგალითი რა და აი ესეთ მაგალითზე იდგა 1 მაისი ყოველთვის რა ჭიათურას გაუმარ საქართველოს გაუმარ ქართულ შრომელებს გაუმარ მადლობა